მაჟასე ძვირფასო მეგობრებო, დღეს ჩემი შოუს სტუმარია დებიუტანტი, რომელიც ძალიან ნერვიულობს და კამერების შიში აქვს და გავამხნევოთ თუ შეიძლება და შევეგებოთ დუტა სხირტლაძე. გაგეხარა თავს გავაკმობ. გელა მადლობა, გელას დამსახურება არის. კი, რა თქმა უნდა, კი, უბრალოდ ჩვენ უთხარით. რო გამურები არჩიეთ, ხო? რა თქმა უნდა, მაშინ მადლობა თქვენ ყველას. ვატაგი სტუდია ქონია. კი, კარგი სტუდია გვაქვს, სათაშორის. თუმცა როგორ დავჯდი. იმედია ძალიან არ მოგეწონება. არც ისე. ხო, აი ამ. იმიტომ რომ ისეთი სტუდია მექნება ეხა ცოტა ხანში. კი ბატონო, ვიცით, მაგას აუცილებლად შევეხებით, კი ვილაპარაკოთ ბევრი. დუტა, როგორ ახარ? მგონი კარგად. ა, ძველებურად. ა, ბე, რა ვირა. გე, მტრის ჯინაზე როგორ ვიქნები და დე, ტახივით. გავაერთიანებ. ხო. ერთს ამოვაგდებ ბეს. ბე ამოვაგდოთ, რავირა ამოვაგდოთ. რავირა არა, ვიცი. ხო. პირველი მომეწონა ძველებურად, იმიტომ რომ ბოლო 20 წელია ეგრე ვარ. ხო. ტრიჟინაზე ტახივით. აჰა. ძველებურად ტრიჟინაზე ტახივით. მშვენიერია. ხო, აი თუ არა გჯერა, აი. ჰოპ, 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 ჰოპ. იბატონ. კოჭა. დუტა, უამრავი გადაცემის წამყვანი იყავი. Ну, ყველგან იყავი, მოკლედ რა. ხო, შეიძლება ითქვას. რა თქმა უნდა. ხო, და ეხა მინდა რომ სტოპ მითხრა. სტოპ. ა ბ გ დ ე ვ ზ თ. თუ ასოზე, ამასოზე დაწቀბული რაში მიგიღია მონაწილეობა? თუ ასოზე რაში მიგიღია მონაწილეობა? აი, მე რამდენია, ბიჭო. თუ სპექტაკლის მოსულა. ყველაფერი მოსულა, სადაც მონაწილეობა მიგიღია. თუ თეკმაველი ვარ თქვაები. კი ბატონო, კაი. ხო, თეკმაველი, კაი, კიდე აბა. სტოპ. ა ბ გ დ ე ვ ზ თ ი კ ლ მ. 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 მეგობრები. მეგობრები. მეგობრები, მეგობრები. გამეგობრები ვარ. სტრაფატიზამ აბა. სტოპ. A B G D E V Z T I K L M N O P Š R S T U. უზე. უზე. უზეც ამაქ რამე მონაწილეობა რამეში. მე ვიცი. აბა. ოღონდ ჯერ არა გაქვს. ა, ეხა ვიწყე. აი, ეხა ვიწყებ ძალიან. და რა არის ეს დუტა? უპასუხე საქართველოს. კი ბატონო, ე. ეს იქნება სუპერ შოუ. კი. მართლა მაგარი შოუ იქნება. აი, გამოვიდა თუ არა პრომო? ესეთი აქტიურობა მე არ მახსოვს ჩემ პროექტებში. მართლა? ხალხის ფლავს შეკითხვებს და ხალხივე პასუხობს, კაიგი? ანუ ყველა იღებს მონაწილეობას, ვისაც სურვილი გააჩნია და რეგისტრირდება. ეს ბევრი პორტრეტები იქნება. აჰა. კაიგი, ბევრი და ეს იტივლის ესე, იტრიალებს და აჭრღილავს. ეს გაჩერდება სამი პორტრეტი, გაჩერდება ამ სამი და ნებისმიერს აერჩი. რა, ჩაცმულობით მიხვდები თუ გამოხედვით მიხვდები, კაიგი? მოკლედ არჩი ხო ასე იგი. ამოირჩი ამას. ამას ამოიჩე მე ისე ჩაირთება ვიდეო და აბა მოყევი ახლა შენ თუ იცი რა მოხდა 1900 ან 1512 წელს ზუსტად თუ დამეკონკრეტებ რა მოხდა უფრო დეტალურად ხომ არ გაიხსენებდით რა მოხდა 1512 წელსო ვერ უპასუხე ვინც დასვა იმენ მოიგო და მაგარი მოკლედ მოკლედ ყველა მთელი საქართველოს ჩართულია შეიძლება ორი წული რა წეიჯბრება ერთმანეთს აბა ამიტომ აკეთა წვილი მეგობართან ერთად მოდი ხარ შეგიძლია წამოიყონო ნუ გელა შენი მეგობარია ხო ნუ ხო კი ბაბი და თათა იყოს მოდი ბაბი და თათა გოგოები ვიჭებს ვინც მეთ ფულს დააგროვებს ხო ის გადადის ფინალში და ვინც დაკლები დააგროვა ფულს კი არ აგებს აბა რაც დააგროვა იმით იმიდის სახლში აა ეს უკვე კარგი არის მე ვიდა მოგეხმარო მაკეთილ საქმეში როდესაც იწყება სიმღერა დავწერე რა ლაპარაკო აბა უპასუხე საქართველო უიმე ნანას ვერდიას ვანიდან პედიატრ რეზოს გორელ ბებიას ცელკი გიოკითხავს და სვა მსხონიდან არის
კახეთიდან მოკლე მიხო მწარე